იტყუება თუ არა იუსტიციის მინისტრი რატი ბრეგაძე დღეს მედიასთან ირწმუნებოდა რომ სააკაშვილს უცხოელი ექიმების მიღების მოთხოვნით არ მიუმართავს საპირისპირო სამტკიცებს მესამე პრეზიდენტის გათავისუფლების შტაბის ხელმძღვანელი და კონკრეტულ დოკუმენტს ასაჯაროებს. რატომ ფერხდება პოლონელი ექიმების ჩამოსვლა უცნობია, თავად პაციენტის თქმით ეს მისი გადარჩენის ერთადერთი შანსია. სააკაშვილის მდგომარეობის დამძიმებაზე ლაპარაკობს გიული ალასანია და ყვება რომ მესამე პრეზიდენტმა კვლავ დაკარგა გონება. ამ ფონზე კონკრეტული შეფასებების გაკეთება უჭირს ახალ ომბუდსმენს. პოლონელი ექიმების საქართველოში ჩამოსვლის შესახებ ისევ ურთიერთგამომრიცხავი განცხადებები კეთდება. იუსტიციის მინისტრმა მიხეილ სააკაშვილის გარემოცვა დეზინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა. რატი ბრეგაძის მტკიცებით უწყებაში ექიმებისთვის შესაბამისი ნებართვის გაცემის შესახებ თხოვნა არ შესულა. არ ყოფილა შემოსული არც მიხეილ სააკაშვილის, არც მისი ოჯახის მხრიდან რაიმე განცხადება, რომლის მიხედვითაც გვთხოვდნენ, რომ მიხეილ სააკაშვილის მკურნალობაში ჩართულიყვნენ უცხოელი ექიმები. სამინისტრო და სპეციალური პენდენციური სამსახური არ იქნება წინააღმდეგი, თუ უშუალოდ მსჯავრდებული, ან ოჯახი წარმოადგენს ადგილზე, კლინიკა ვიუამედში, მიხეილ სააკაშვილის სკურნალობაში ჩართვის მიზნით სასურველ უცხოელ ექიმთა სიას. საპირისპირო სამტკიცებს სააკაშვილის გათავისუფლების შტაბის ხელმძღვანელი. საგანგებო ბრიფინგზე გიორგი ჩალაძემ იუსტიციის სამინისტროდან მიღებული წერილი გამოაქვეყნა, სადაც უწყება ადასტურებს, რომ მხარის განცხადება წარმოებაშია მიღებული. დღევანდელი ინფორმაცია, რაც მან გააჟღერა, არის ტყუილი. ეს არის ძალიან მოკლე ფეხებიანი ტყუილი, არის ერთსართიანი ტყუილი, რომელიც არ ფიქსდება მისი მოუწყებისგან მიღებული დასკვნით, რომ განცხადება რეგისტრირებული არის იუსტიციის სამინისტროში. მოგიწოდებთ, ყოველგვარი საჯარო არასწორი ინტერპრეტაციების გარეშე საქმე დავკავდეთ და არ დავიწყოთ აი ეს ფურცლები თვალავა, რომელიც სამწუხარო თქვენი ინიციატივით აი ხლა მიწევს, რომ გამოვიდეთ და თქვენი არასწორი გავრცელებული ინფორმაცია ტყუილი საჯაროდ ვამხნევთ. ძალიან გთხოვთ ჩვენი ქვეყნის ბედით აი ესე თვითნებურად ნუ ვითამაშოთ. პოლონელი ექიმების მისია ჩემი გადარჩენის უკანასკნელი შანსია. ასე უპასუხა თავად სააკაშვილმა პოლონური მედიის შეკითხვას. ვიდრე გაირკვევა, როდის მოინახულებენ პოლონელი მედიკოსები პაციენტს, გიული ალასანია სააკაშვილის მდგომარეობის გაუარესებაზე საუბრობს. გულში გონება დაკარგა ადამიანმა. ცუდად არის. პოლონელი ექიმების რომ მიხრათ, არ ვიცი არაფერი. თუ თალახვა არიან, მაშინ უნდა ჩამოსულიყვნენ და მე ვერ ვხედავ. რააფერხებს ევროკავშირის მისიით საქართველოში პოლონელი ექიმების ჯგუფის ვიზიტს? ამ საკითხის გარკვევა სახალხო დამცველი არ აპირებს. ლევან იოსელიანმა მიხეილ სააკაშვილი გუშინ მოინახულა. მან პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბარი არ ისურვა, რადგან ფიქრობს, რომ შესაბამისი კვალიფიკაცია არ აქვს. სახალხო დამცველს უჭირს თქმა, რას გააკეთებს, თუკი კონსილიუმი მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე მორიგ კრიტიკულ დასკვნას მოამზადებს. მე ვერ შევაფასებ მის მდგომარეობას. ეს მიხეილ სააკაშვილი დამწოლი არის მდგომარეობაში, ვისაუბრეთ ნორმალურად. რა თქმა უნდა არის გამხდარი, იმასთან შედარებით ახლა რაც იყოს, მე მგონი 9-ზე 9 არის. ამის იქით ყველა ჩემი ასე ვთქვათ შეფასება იქნება არასწორი, იმიტომ რომ ჩემი მანდატი სამედიცინო შეფასების შესაძლებლობას არ იძლევა. ჩვენ მანგანეთის ფარგლებში თუ იქნება შესაძლებლობა რომ ისინი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ გადაიდგას რაიმე ნაბიჯები, ჩვენ აუცილებლად ამ ნაბიჯებს გადავდგამთ. ეხლა რა იქნება და როგორ იქნება, წინასწარ გამიჭირდება პასუხი. ლევან იოსელიანი სააკაშვილთან 1 საათის განმავლობაში იმყოფებოდა. ახალი სახალხო დამცველი თანახმაა, რომ არსებულმა კონსილიუმმა მუშაობა გააგრძელოს. იოსელიანი კონსილიუმის წევრებს სავარაუდოდ ამ კვირაში შეხვდება.